მომხმარებელთა ფედერაცია ქვეყნის მასშტაბით პირუტყვის სასაკლაოებსა და სავაჭრო ობიექტებში მონიტორინგს ატარებს დღეს ქუთაისისა და კასპის ობიექტების შემოწმდა. დაცულია თუ არა სანიტარული ნორმები და რა სანქციები ემუქრებათ კანონის დამრღვევებს, ასევე რა ვითარებაა რეგიონებში სურსათის უვნებლობის მხრივ. დახურული ლაბორატორია და ხარისხის დამადასტურებელი საბუთის უქონლობა. კასპის სასაკლაო შემოწმებისას მომხმარებელთა ფედერაციამ რამდენიმე დარღვევა აღმოაჩინა, თუმცა ხელმძღვანელობასთან დაკავშირება ვერ მოხერხდა. მოვედით სასაკლაოში, რომ გვენახა რა სანიტარული მდგომარეობა იყო და საზოგადოებისთვის ეს გვეცნობინა, მაგრამ ხელმძღვანელობა გაფრთხილებული დაგხვდა და სასაკლაოს ხელმძღვანელობა რატომღაც დაიმალა თავი არიდა, რომ საზოგადოებისთვის ეჩვენებინა რამდენად უსაფრთხო პროდუქტი. Ის შეთავაზება შეუძლია მას საზოგადოებისთვის. ქუთაისის სასაკლაოს მფლობელები ამბობენ, რომ ჰიგიენის ნორმებს ზედმიწევნით იცავენ. ადგილ, სადაც პირუტყვი იკვლება სათანადოდ, ასუფთავებენ და მას თითქმის ყოველდღე სანიტარული სამსახური ამოწმებს. სადეზინფექციო ხსნარებით სისტემატურად ხდება ობიექტის დეზინფექცირება. ყოველი დაკვრის შემდეგ ხდება დარბაზის ჩამორეცხვა. მოწმდება თვითონ ცხოველი ტემპერატურა, დაკვრის წინა შემოწმება ხდება სრული დაცვით, როგორც უნდა შემოწმდეს. ყველაზე დადებითი შეფასება მომხმარებელთა ფედერაციამ ამ სასაკლაოს მისცა. მადონა კოიძე ამბობს, რომ უკვე შემოწმებულ ობიექტებს შორის აქ ჰიგიენური ნორმები ყველაზე მეტადაა დაცული, თუმცა გარკვეული ტიპის პრობლემები მაინც არსებობს. ალბათ გარკვეული სამუშაოები მათ აქვს ჩასატარებელი, რომ აი სტანდარტებს დაუახლოვდნენ, რაც არის მოთხოვნა სურსათის უნებლობის სამსახურის მიერ. არის ისეთი ყოველ შემთხვევაში ნიუანსები, რომელსაც ალბათ უფრო კომპეტენტური პირები მიცემენ რეკომენდაციებს მათ რო შეასრულონ. მომხმარებელთა ფედერაციასთან ერთად არაგეგმილ შემოწმებას სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები საწარმოებენ. სააგენტოში ამბობენ, რომ დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში რეაგირება აუცილებლად მოხდება. თუ კი საწარმოში აღმოჩნდება კრიტიკული შეუსაბამობა, რაც ნიშნავს იმას, რომ აქ ამა თუ იმ საწარმოში დამზადებული სურსათი არის საფრთხის შემცვლელი ადამიანის ჯანმრთელობისთვის, ამ შემთხვევაში საწარმოს უჩერდება საწარმოო პროცესი იმ ვადით, სანამ არ მოხდება ამ კრიტიკული შეუსაბამობის გამოსწორება მინიმუმ არაკრიტიკულ შეუსაბამობამდე. რაც შეეხება არაკრიტიკულ შეუსაბამობას, ეს ისეთი ტიპის დარღვევა, როდესაც სურსათი შეიძლება არ იყოს მავნებელი ადამიანის ჯანმრთელობისთვის, ამ შემთხვევაში ეძლევა მათი გამოსწორების ვადა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, სურსათის უნებლობაზე სახელმწიფო კონტროლის გაძლიერების შემდეგ სხვადასხვა ხასიათის დარღვევის გამოვლენა გასულ წელთან შედარებით გაზრდილია. სურსათის ეროვნული სააგენტო სხვადასხვა ობიექტების შემოწმებას მთელი საქართველოს მასშტაბით ახორციელებს.